Հավանդել չոնի ակմոս լուս միզե զիարիս Համրջոված չոնի ակմոս լուս միզե զիարիս Թավիս ու պալի զոնիս Սայջ ուտ կա ակտի ուրեբա Հազգամոյի խատեբա Ձալադումրուք մետե բեպշի Իրդապիլ ժուրնալիստեմիս կուչաշի ծեմը դա ասի շեմ դեկ դա Համգոյլապերս խելսուցխով ենք իտե թիտքմիս անալոգի ուրի օրգանիզացիա Թավիս ու պալի թավոբա Արշե իզլեբա ես է ամտի Մոգցեղը բիդա մի վարդնե բիդա ասի շեմ դեկ Իմիտոր լիանուբաշ սիսխլիս խուրամդ է։ Ես դա անոնսը բուլի իխոն ացմոզրավովիս կար ոտխմոզդատյան եմ շի բրունդեպիտ, դա խոյլապերսակ էթե բենի մյուստիսրով մարսլա դա ուբրունդետ ոտխմոզդատյան ծլեպշի։ Չենի միզանի դա Մոգես ալում է բիտ, չեմ թույս մի ուղեբելիա, իս էտիք ծեղեբի, ռոգորից արիս, ասետք ատ այս մի ու արդնա, կվերցխ է բիտ ասետք ատ կամած պինձլեբա, դա ասե շեմ դեկ, չեմ թույս նեբիս միերի ծալադոբրվի փորմա արիս մի ուղեբելի, չեմ թույս միսաղեբիա դիպլոմատի ուրի ենիտ սավուբարի, կոնստրոքցի չվենի օրգանիզացիա մոց ոդեպուլի իկնեպա զուստատ ամ մի մարդուլ է բիտ, վի մոգ մետեպտ դիպլոմատի ուրատ, առանայիրի ասետքատ տրադիցիոտ կցեղուլի այսետի ուրդի էրդ տապիրի սպիրեբեպի արիքնեպա, դա չավջդե Համավ է դրոս գվեքնեբա նեբիս միր ասետ կամով լինե բազե, սակմավոտ մկվետրի ռիակցիա, իսև դա իսև կոնստիտությիս պարգլեպշի, ուսյո, մարջա, մետի գմինդա, ստամ թարգում, ահա, կոնեկտի պրոբլեմա, ջոբի է շեմիտ, Հոգիո, ես միս էր, ես միս դա, շենց գու ես միս, ես միս, իո, շենց է գիլի էր տելեպոնի, կատ մոբրում ու դա իսի աչվեն, հո, այգ արյանտի, կաշալ է կատրի, Մոբիլ ուրձերով դահատու շեգիլի է, Մոբիլ ուրձեր. Այնք դահատուտ, այնք իսրու ավուծի է որապշի է մերքի ծանք է ինտանատի ձանցուտի կոնի։ Արգի, այխա սկայպի չագորդեմ բա գիյորգի գաբե դավա, դա գաղաք էթեպս գանց Մագրամ ակվեմ իտե դավոմատով խոյլ այն ծամոց կեպաս
რომელიც იქნება ნაცმოძრაობის და მისი რეჟიმის გასამართლების მხარდამჭერი, ჩვენ დაურგებით პოლიციაში, მხოლოდ ფორმები უნდა შეირჩეს სხვაგვარად, იმიტომ რომ თითოეული დაყვირებაც კი, თითოეული ხმამაღალი სიტყვაც კი ნაცმოძრაობის წევრების მიმართ აღიქმება როგორც ამ ადამიანების დევნა პოლიტიკური. ჩვენ ხედავთ ისინი ხალხს ქუჩაში წემენ, ჟურნალისტებს წემენ, თქვენ კოლეგებს წემენ, რომლებიც მუშაობენ და კეთილს ინდისიან და ასრულებენ თავიანთ სამუშაოს. სამწუხარო ფაქტი ის არის, რომ თქვენ კოლეგას არავინ არ დაუდგა გულში, ესე ვთქვათ, ხალხი მხოლოდ უბრალო მოსახლეობა და მე ძალიან მიყვირს ჟურნალისტების დიდი უმრავლესობის, რომლებმაც სოლიდარობაც კი არ გამოუცხადა ზაზადა ვითაიას, რაცემა გამოუცხადა რა თქმა უნდა და პატივცემა თავს. ძალიან ძიმე ვითარებაა საქართველოში, შერჩევით საფართოდ ხედავთ, ხედავთ, რომ ემზარფიციანი მართლაც რო პოლიტიკური დევნილი სააკაშვილის, რომელიც უკანონოდ იმყოფება დღესაც პატიმრობაში, და ხედავთ სიტუაციას, როცა ჟურნალისტს ცემენ და ამპირებს ერთ ადამიანს აკავებენ, ისიც გაურკვეველი, თქვათ, რაღაც მუხლით პოლიციის წინააღმდეგობა და ასე შემდეგ. როდესაც ჟურნალისტს ხვდება 12 ადამიანი და აყენებს ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფას და ის არის სასტიკად დაცემი, ამაზე უნდა აღიძრა სისხლის სამართლის საქმე, არა მხოლოდ პატარა მცირე ხულიგნობის მუხლით, არამედ ჯგუფური ხულიგნობა, რომელიც ითვალისწინებს 4-დან 6 წლამდე პატიმრობას. ეს რაც შეეხება ზაზადა ვიდაიას ცეფის ფაქტს, რაც შეეხება ამ მიმდინარე მოვლენებს და ჩვენი აქტივობა რაც იქნება მომავალში, იქნება ის, რომ ჩვენ მოვიკრიბავთ იმ ხალხს, იმ საზოგადოებას, ახალგაზრდობას, რომელსაც მართლა ანაბლებს საქართველოს ბედი და უნდა ნორმალურ ქვეყანაში ცხოვრება, და ჩვენ შევცვლით იმ ძიმე რეალობას, რაც დღეს ჩვენ გვაქვს. ჩვენ არაფერი არ მიგვივია, გარდა იმისა, რომ სიტყვის თავისუფლება დავიბრუნეთ, მაგრამ ამ სიტყვის თავისუფლებას ზღუდავენ ნაცმოძრაობის წევრები, რომლებიც თვითონ და ოპოზიციაში იმყოფებიან სინამდვილეში. ძალიან ბევრი მაღალჩინოსანი პოლიციის ქვედანაყოფებში იქნება ეს უშრობის სამსახურში და სხვადასხვა ადგილებში. ძალიან ბევრი ნაცმოძრაობის წევრი დღემდე მუშაობს, თვითონ ოცნებაში გადასულები არიან, მაგრამ ისინი ნაცმოძრაობის საქმეს ასრულებენ და დროა უკვე, რომ გავსმოვოთ ყველანი, წინ არჩევნებია საპარლამენტო ძალიან მალე და ესე თუ გაგრძელდა, ჩვენ ძალიან სულ შედეგს მივიღებთ. ჩვენ ხედავთ, როგორ ზეთოლას ახორციელებენ ჩვენი უცხოელი მეგობრები ბრჭყალებში, რათა ნაცმოძრაობაზე არ მოხდეს ესე ვთქვათ ზეთოლა ესე ბრჭყალებში, იმიტომ რომ სამართლის აღდგენა და სამართლის აღსრულება ზეთოლას არ ნიშნავს არც ერთ ქვეყანაში, არც ერთ დემოკრატიულ და ცივილიზებულ ქვეყანაში, რადგან საქართველოში სამართლიანობის აღდგენა გახდა დემოკრატიისთვის ხელშემშლელი ფაქტორი, რაც კონსენსია ალბათ ყველა დამეთანხმებით. თქვენს გეზრდებათ შვილები, თქვენს გინდათ რომ ამ ქვეყანაში იცხოვროთ და ყველას მოგიწოდებთ, რომ გავერთიანდეთ, ერთად დავდგეთ. ყველა ძალა, რომელიც ფიქრობს, რომ ქვეყანა უნდა დაემსგავს ის ქვეყანას და არა აი ამ საშინელებას, რაც ახლა ჩვენ მივიღეთ ამ წლების განმავლობაში, იდეოლოგიურად დონე დაბალია, გენოფონდი საშინელ მდგომარეობაში ყავს და ეკონომიკურ მდგომარეობას ახლა ლაპარაკიც არ არის. ყველას მინდა მოგუწოდო, გაერთიანდეს ჩვენს ორგანიზაციას, ჩვენ მალე დავიწყებთ ხალხის მიღებას ორგანიზაციაში. უკვე დღე-დღეზე დაახლოებით ამ თვის ბოლოს ჩვენ უკვე ოფისიც გვექნება და ყველა ახალგაზრდა შეუძლია შემოგვიერთდეს. არანაირი ეგ ვთქვათ პოლიტიკური პარტიის მხარდამჭერები ჩვენ არა ვართ, არც ერთის, არც ერთ არ უჭერ მხარს იმის და გამო, რომ პარტიული ინტერესები შორდგას ქვეყნის ინტერესებისაგან, და ეს ჩვენ კარგად დავინახეთ წლების მანძილზე, არც ერთ პარტიას ქვეყნისთვის კარგი არ გაუკეთებია სამწუხარო. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ დღეს მოხვედით და დაინტერესდით ამ თემით. კიდე ერთ თემას მინდა შევეხო, მამაჩემის მიერ გაკეთებულ განცხადებას, რომ მას ყავს 50,000 მეომარი ლაოსიდან. მე ამ ბიჭების დიდ ნაწილს ვიცნობ, მათ მასწავლებლებს ვიცნობ. ესენი არიან ბელარუსიიდან და უკრაინიდან ბიჭები, ვაჟკაცი მეომარი ხალხი. მე მამაჩემს მამაშულს ხოვე რომ შეეწყვიტა დროებით ეს, ესე ვთქვათ, ამ განცხადების კეთება, იმიტომ რომ ცემათხებით ჩვენ ვერაფერს ვერ მივაღწევთ. პირიქით გადაიფარება თავისუფალი ზონის და ნაცმოძრაობის ზონის ის დანაშაულებრივი კვირდებები, რომლებიც მათ ჩაიდინეს
მათი ხელისუფლებაში ყოფნის თუ ოპოზიციაში ყოფნის დროს და გადაიფარება ეს მათი დანაშაულები ეხეჭო რომ დიოთ მათ და ქუჩაში ვურთხათ ისინი ყველას არჩევნებს დაგვიწერენ ჩვენ დაგვაკავებენ როგორ დანაშაულებს ჩვენ ცნობილი კრიმინალები ვართ და ისინი გამოვლენ შარი და სუფთა ადამიანები და ამიტომ ყველას მოუწოდებ რომ თავი შეიკავონ ძალადობისგან კი იმეს ვიცი მე ძალიან აგრესიულად ვარ მათ მიმართ გათხოვილი როცა მათ უთიფრობას ვუყურებ მაგრამ სხვა გზა არ გვაქვს ჭკუვით და ესე ვთქვა გონით უნდა ვაჯობოთ მათ ძალიან დიდი მადლობა კითხვები თუ გაქვთ ამე ზურა გავიწყოთ კაი ბიჭი ხარ და ოლზმო. შემოგვიგეთ, მე რა ტრაბიტ გოს. მე ყოველას რა. კარგია. ხოლო მოგეთ სანახევარი წელიწად, არც ერთხელ.